Estutia სამქალქო ავიაციის სააგენტო განცხადებას არცელებს წუხარებას გამოთქვამ სასურეთთან მომხდარი ტრაგედიის გამო, რასაც ჩვენი კოლეგა და ორი მფრინავი მსხვერპლავს სამძიმრებს დაღუპულთა ოჯახებს და განმარტავს, რომ აეროსტატს მართავდნენ საქართველოს სამქალქო ავიაციის სააგენტოს და პოლონეთის საავიაციო ხელისუფლების მიერ სერტიფიცირებული მფრინავები მოქმედი მოწმობებით. აეროსტატს ყველა გეგმიური შემოწმება ჰქონდა გავლილი მომხდარ სამქალქო ავიაციის და საზღვაო ტრანსპორტის სფეროებში მომხდარი სატრანსპორტო შემთხვევებისა და ინციდენტების მოკვლევის ბიუროს სწავლობს. ამ ეტაპზე სამქალქო ავიაციის სააგენტო სხვა მონაცემებს ვერ ასაჯეროებს.